კონგრესის ერთი იგივეს ახება. კონგრესის მუშინდელი დღევანდელი განხილვა ეს იყო ლუსტრაციის გაკვეთილი მართლაც, სადაც ვიხილეთ თუ როგორ შეიძლება საკუთარ ქვეყანას უღალატო, თუ როგორ შეიძლება საკუთარ ქვეყანაზე ისაუბრო, ისე რომ კონგრესიდან მიაწოდო სოფლიოს, ასე ვთქვათ, ყველანაირი ტყუილი ინფორმაცია საკუთარი ქვეყნის შესახებ. ეს ერთი. მეორე, ეს იყო ზუსტად ის, რასაც ვამბობთ ძალიან დიდი ხანი. ოპოზიციას, სწორედ ამ ხალხს არ აინტერესებს არჩევნები. მათ არ აინტერესებს არჩევნები, იმიტომ რომ ზუსტად იციან, რომ არ აქვთ ქართული ხალხის მხარდაჭერა. ამიტომაც ღიად საჯაროდ კონგრესიდან ითხოვენ არჩევნებზე გავლენის მოხდენას, ქართული ოცნების დაარსჯას, იმისთვის რომ რეპუტაცია ასე მაინც შეუახლოთ მარცხენა გუნდს, რომ რამინაირად სასტიკად დაბარცხდნენ არჩევნებში. ეს იყო აი ამის ჩვენი, რომ შეიძლება ყველაფერზე წახვიდეთ იმისათვის, რომ როგორმე ხელისუფლებაში აღმოჩნდე საქართველოში. გამჭვირვალობა არის დემოკრატიისთვის ის განცხადებები, რა განცხადებებსაც ჩვენ ვისმენთ ჩვენი პარტნიორებისგან. ეს არის მნიშვნელოვანი. მაშინ, როდესაც ეს ყველაფერი არის მიხეილ სააკაშვილის თავისუფლება მიშას აფიორა, ეს ყველაფერი, რაც კანონთან დაკავშირებით ხდება, ეს ყველაფერი არის დაფუძნებული სიხალბეზე, სიცრუეზე და თუ ვინმე საინტერესებს ნამდვილი ობიექტური ინფორმაცია, მე ვფიქრობ, თანამედროვე მსოფლიოში, თანამედროვე პირობებში არც თუ ისე ძნელი მოსაპოვებელია, თუ კი სურვილი არსებობს ასეთი, რომ ობიექტურად გქონდეს სურათი, თუ რა ხდება ქვეყანაში, თუ რა ხდება ამა თუ იმ საკითხთან მიმართებაში და ასევე შეუძლიათ ჩართონ ტელევიზორი და იხილონ მიხეილ სააკაშვილი ყოველ მეორე დღეს, როგორ გამოიყურება და რამდენად კარგია. აი, ეს ერთად ერთხელ გეცდეს თუ შეიძლება რა. ამ დეგები იქნება ის, რომ საქართველოს ხელისუფლება მოქმედებს პუტინის მსგავსად, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი ქვეყანა ოკუპირებულია სწორედ პუტინის მიერ. და საუბარია იმაზე, რომ გადაიხედება საქართველოს და ეს არის შეურაც ყოფილი. კი, ამაზე დაგვიწერა. არა, შეურაც ყოფილია, როდესაც საქართველოში საქართველოს ხელისუფლებას ეუბნებიან, რომ ამ ერთი და იგივე ხაზზე აყენებენ საქართველოს და რუსეთის ხელისუფლებას. ეს არის შეურაცხყოფელი და ეს უნდა იყოს შეურაცხყოფელი საქართველოს ნებისმიერი მოქალაქისთვის, არა თუ ხელისუფლების ნებისმიერი მოქალაქისთვის. საქართველო არის რუსეთის მიერ ოკუპირებული ქვეყანა, საქართველო არის დემოკრატიული ქვეყანა, საქართველო დგას დემოკრატიული ქვეყნების რიგებში და არის დემოკრატიული ქვეყნების პარტნიორი.
პარტნიორი და მსგავსი განცხადებების შეურაცხყოფას აღნიშნავს. არა მხოლოდ ხელისუფლებას, არამედ თითოეულ საქართველოს. კანონმდებელი დემოკრატიულ ქვეყანაში როგორ შეიძლება დასანქციოს კანონის სახალხო მე ასეთი დემოკრატია არ ჩაროს და ანუ ქვეყანას დავში ხო ძალიან ხო და დეზინფორმაციას მოაწევს რეზოლუცია იყო დაბარემოც ეს მოხდა ხო მილენო გუშინა რომ არისო ამერიკა და იქნება სამცხეს თუმცა მის მიმართ როგორ ეს არის უცნობი ოპოზიციის წარმომადგენელი ეკანონი რომელიც ფანდა რომ კონკრეტულ პირებს მიმართ მეილები რომ არ შეიძლება გადადგება ხატია დეკანოზე რატომ საუბრობს ამერიკის შეერთებული შტატების პირით ეს ცოტა უცნაურია ეს ერთი მეორე კიდევ უცნაური რაც არის და აბსოლუტურად არის წარმოუდგენელი რა როდესაც საუბრობენ ოჯახის წევრების დასჯაზე რაღაცისთვის, რაღაც დანაშაულისთვის, რომელიც თორმე კანონდებას შაუდენია კანონის მიღებისთვის, რომელიც მიაჩნია ქვეყნისთვის მნიშვნელოვნად. საერთოდ აბსურდის თეატრში ტრიალს გავს ეს ყველაფერი, რასაც უყურებ ამ სანქციებთან დაკავშირებით. ხო, რა თქმა უნდა, საქართველოსთვის მთავარი გამოწვევა რჩება ოკუპაცია, მთავარი გამოწვევა რჩება, რა თქმა უნდა, იძულებით გადაადგილებული პირების დაბრუნება საკუთარ საცხოვრებელ ადგილებში და რა თქმა უნდა, ჩვენ ამ საკითხში, ჩვენთვის ამ საკითხში ძალიან მნიშვნელოვანია საერთაშორისო თანამეგობრობის მხარდაჭერა და რა თქმა უნდა, გაეროს რეზოლუციებს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა იმისათვის, რომ საქართველოს საკითხი რუსეთის მიერ საქართველოს ტერიტორიების ოკუპაციის საკითხი, იძულებით გადაადგილებული პირების უკან დაბრუნების აუცილებლობის საკითხი იდგეს საერთაშორისო დღის წესრიგში და ამაზე მუდმივად იყოს საუბარი ყველა საერთაშორისო ორგანიზაციის. მაგრამ ჩინეთი აღმოჩნდა ხარია ამ რეზოლუციას, მას არ არის პირველი შეხება მათგან, მაგრამ ჩვენ ხო ჩინეთა გვაქვს საფორმალური სტრატეგიული პარტნიორი, ხელის უფლებამ გადაწყვიტა ასე და ბუნებრივია გაჩნდა ლოგიკა, რომ გადაიხვა ხელის უფლება გადახედოს ჩინეთთან სტრატეგიულ პარტნიორს. მე გეუბნება ხელის უფლებას აბრალებ ზოგადად ამ რეზოლუციის მხარდაჭერა, ასე ვთქვათ, რიცხვი იზრდება, თუ შევადარებთ მას, როდესაც თავიდან იქნა ინიცირებული და თავიდან დაიწყო რეზოლუციაზე მუშაობა და დღეს რამდენი ქვეყანა უჭერს მას მხარს, ეს რიცხვი განსხვავებულია ერთმანეთისგან, ხო, მუდმივად ჩვენ მუშაობთ ჩვენ პარტნიორებთან იქნება ზოგადად ქვეყნებთან იმისათვის, რომ ამ რეზოლუციას ქონდეს მაქსიმალურად დიდი მხარდაჭერა. რა თქმა უნდა, გასათვალისწინებელი არის კონკრეტული ქვეყნების სხვადასხვა ურთიერთობები, სხვადასხვა მიმართულებებით, მაგრამ კიდევ ერთხელ ჩვენი მთავარი მოვალეობა და ჩვენი მთავარი მიზანი არის მუდმივ რეჟიმში ქონდეს მუშაობა სხვადასხვა ქვეყნებთან იმისათვის, რომ რიცხვი მხარდაჭერების მუდმივად იზრდებოდეს და არ შეიძლება. ან შეიძლება მუშაობა ხარებს და ხალბატონობა. მუშაობა არ გამოვიდა ეს როგორ ეს საკითხი ზოგადად
ასე რომ ვთქვათ. ჩვენ ვიცით, რომ დაგეგმილია ევროკავშირის საბჭოს შეხვედრა, რომელზედაც შეიძლება იყოს საქართველოს საკითხი განხილული, რომელიც დაანონსა შარლ მიშელმა. და ვიცით, რომ განიხილავენ საქართველოსთან ურთიერთობების საკითხს, რა შეიძლება გაკეთდეს საქართველოსთან ურთიერთობებში. ჩვენ ვართ ევროკავშირის კანდიდატი ქვეყანა, ანუ ქვეყანა, რომელიც მომავალში უნდა იყოს ევროკავშირის წევრი. და დაშჯის საფუძველი დღეს ევროკავშირის საქართველოში ნამდვილად არ აქვს და ეს არ არის ის, რომ ასე ამგვარად მოახერხებს ჩვენ ორივე ერთმანეთისთვის სასარგებლო ურთიერთობას. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, რომ დიალოგი შედგეს საქართველოსა და ევროკავშირის შორის ყველა იმ საკითხზე, რაც ჭირდება საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებას. საქართველო არის კანდიდატი ქვეყანა და მას ჭირდება დიალოგი ევროკავშირთან იმისათვის, რომ ჩვენ რაც შეიძლება სწრაფად მოახერხოთ ევროკავშირში გაწევრიანება. ეს გზა რომ გრძელი იქნება, ყველამ კარგად ვიცით, ამ გზაზე რომ გამოწვევები იქნება, ყველამ კარგად ვიცით და მნიშვნელოვანია, რომ ეს პროცესი ღირსეულად გავიაროთ ორივე მხარეს. მაგრამ არავინ ელოდა, რომ ამ გზაზე ჩვენ შესაძლო ვიზა ლიბერალიზაცია დაგვეკარგა. ახლა ამის რისკი გაჩნდება. მე არ მჯერა, რომ ევროკავშირზე ბევრად უფრო მაღალი წარმოდგენა მაქვს, ვიდრე თქვენ. ევროკავშირზე ძალიან მაღალი წარმოდგენა მაქვს და მჯერა, რომ ევროკავშირი რუსეთის მსგავსად პოლიტიკის ინსტრუმენტებს არ გამოიყენებს, ან პოლიტიკას არ გამოიყენებს სხვადასხვა ინსტრუმენტებს ქვეყნებთან ურთიერთობებში. რუსეთის მსგავსად ამას აკეთებს რუსეთი, ამას აკეთებდა ჩვენთან მიმართებაში, სხვა ქვეყნებთან მიმართებაში, გახსოვთ ალბათ ენერგეტიკული პოლიტიკა და არა მხოლოდ, და მე მჯერა, რომ ევროკავშირი ბევრად უფრო სხვა ტიპის ორგანიზაცია. ამერიკის შეერთებული შტატებმა და ევროპამ სანქციები დაუწესეს და ამას მიესალმები. ბატონო, ეს არ არის რუსული. რა შუაშია? ანუ იმიტომ რომ სანქციებს ჩვენ რა შუაშია რუსეთის სანქციები ხა? აი ამობიკას ადგენს. ამ შემთხვევაში მოხდება დეპუტატების სანქციება, მაგრამ რა შუაშია რუსეთმა მომიგრეს რუსეთში და სანქციებს ჩვენ რა შუაშია? ჩვენ მოხდეროთ და ვისთან დავწერთ? კანონპროექტი არის ინიცირებული, რა თქმა უნდა, იქ არის ბევრი საკითხი, რომელიც საჭიროებს უფრო ფართო მსჯელობას და რა თქმა უნდა, ჩვენ გვექნება იმის დრო და შესაძლებლობა, რომ ყველა საკითხზე ისევ იმსჯელოთ, რომ კანონი იყოს გამართული და ყველანაირ სამართლებრივ სტანდარტთან შესაბამისობაში.